Tuki arsebobs sitqva, romelits startups qvelaze metat sheepereba, is sitqva inovatsia, radgan inovatsiurobis ganzkhovebulobisa da revolutsiurobis gareshe kompaniya, romelsats rogorc tsesi arts didi finansuri resursi aks da arts bevri tanamshomeli qavs, bazarze adgils ver daimkvidrebs. Sorad inovatsiuroba da revolutsiuroba iqo is, ramat SpaceX-i mtsoplios ert-ert qvelaze dzviradgrebul kerdzo kompaniat aktsia. Es inovatsia mravoljeradi raketa matareblis igive boosteri sheknas gulisqvams, romelmats kosmosur industriashi shekhtsebis barierebi imdenat sheamtsira, rom dges am sektorshi ertbashad randomime miliarderi ipchus, matchoris Jeff Bezosi, Richard Bransoni, Steve Wozniaki da, ratkma unda, Elon Musk-i. Ძალიან მარტივად რომ ვთქვა, რაკეტა მატარებელი კოსმოსური ხომალდის ერთ-ერთი ყველაზე ძვირადღირებული ნაწილი იყო, რომელიც ერთჯერადად გამოიყენებოდა, რაც აფერხებდა როგორც ინოვაციის, ასევე სექტორში ინვესტირების პროცესს. მრავალჯერადი რაკეტა მატარებელი იგივე ბუსტერი SpaceX-მა წარმატებით 2015 წელს გამოსცადა, როცა კოსმოსში Falcon 9 ტიპის რაკეტა გაუშვა. ეს რაკეტა ორი კომპონენტისგან შედგებოდა. პირველი მრავალჯერადი რაკეტა მატარებელი იყო, რომელშიც მერლინის ტიპის 9 ძრავი იყო დამონტაჟებული და სწორედ მათი დახმარებით გავიდა რაკეტა კოსმოსში. მეორე კომპონენტი კი მერლინის ტიპის ერთი ძრავით იყო აღჭურვილი, რომელთაც კოსმოსურმა ხომალდმა მისი დანიშნულება უშუალოდ კოსმოსში შეასრულა. მას შემდეგ, რაც რაკეტა კონკრეტულ წინასწარ განსაზღვრულ სიმაღლეს მიაღწევს, ის ორ ნაწილად იშლება. რაკეტას ბუსტერები გამოეყოფა, რომლებიც ტრაექტორიას იცვლის და დედამიწისკენ იღებს გეს. ამ პროცესში ბუსტერი ტიტანისგან დამზადებულ 4 ზებგერით სტაბილიზატორს იყენებს, რომლებიც რეალურად აეროდინამიკური ფრთების ფუნქციას ასრულებს და ბუსტერს მანევრირებაში ეხმარება. დედამიწის ატმოსფეროში შესვლისას ბუსტერი ცხადია კოლოსალურად მაღალ ტემპერატურას და წინაღობას განიცდის, რაც მანევრირებას ართულებს, მაგრამ ამ დროს პროცესში ბუსტერის ძრავები ერთვება, რითაც ის სასურველ სიჩქარეს აღწევს. მთელი ეს პროცესი კი, რა თქმა უნდა, ხელოვნური ინტელექტის გამოყენებით იმართება, ანუ სხვა ყველა ოპერატესობასთან ერთად. SpaceX-ის მრავალჯერადი ბუსტერები წარმოუდგენლად ჭკვიან ტექნოლოგიას იყენებს, რაც ამცირებს როგორც ხარჯებს, ასევე მთელ ამ პროცესს უფრო დაცულს ხდის.